წინა ვიდეოში რო განვიხილავდი ND ფილტრის დანიშნულებას ექშენ კამერებზე. ეხლა გაჩვენებთ რა დანიშნულება აქვს აი ამ კამერებში ND ფილტრს. მოხსნა გადააგდო. ძალიან ძნელია ესე გაქცეული მოტოციკლეტის დაჭერა, მაგრამ თუ დაიჭირე, ფანები მყავს. აი, ჩემი ფანები. რა ხარ ძმის? რა ხარ? რავი რას უძებდი. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ მივდივართ რუსთავში მოტოდრაგის პირველ ეტაპზე. მე მაქვს კამერა და შევეცდები ფოტო ან ვიდეო მასალა გადავიღო გართობის მიზნით. ეხლა უნდა ავიდე ბოქსში ბიჭებთან. იქ ვიკრიბებით და მერე წავალთ რუსთავის მიმართულებით. ვლოგიც იმედია საინტერესო გამოვა. მე მაქსიმალურად ვეცდები საინტერესო გამოვიდეს. გვერდითა სლაიდერი იშვებს რა და მაგარი დამღალა უკვე ამან. არა და კარგად გადაუჭირე რა რომ მახსოვს ბოლოს. მაგრად გადაუჭირე, მაგრამ ეტყობა დროთა განმავლობაში მოტოციკლეტის ვიბრაციამ მოუშვა და იშვებს მაინც რა. ვახ, რა შვები. როგორც ხედავთ, გამოვიდა ამინდები გვეღისა, მაგრამ ეს ეტყობა შაბათ-კვირას ისვენებს წვიმა რა. შაბათ-კვირას აჩვენებს მარტო ამინდს და მერე ისევ წვიმები გრძელდება და წყალი გამოელია ან რაღაც. წავედით ბიჭებო, წავედით. ამ მოტოციკლეტებზე შივტერი მუშაობს კატასტროფულად. აი იმენა საშინელებაა. დღეს კიდე მოიშვა ამ სლაიდერმა, ბიჭო. არ ვიცი ეხა რას ვუზავ ამას. რას ვამბობდი ამ მოტოციკლეტებზე რა. ZX6R-ია, 2023 წლიანია ძმაო. 2023 წლიანი და მოტოციკლეტს შივტერი არ უვარგა ქარხნული რა. ეს რა დისპლეია, ეს რა ჯანდაბა არის? 2023 წლიან სხვა მოტოციკლეტებს ისეთი დისპლეები აქვთ, რომ რა დაამატონ, რა აკლია, იმას ფიქრობენ. აუ, კაია რომ შავი ვიზორი გავუკეთე შლემს, თორე მზე არის ისეთი, ალი-კვალი არაფრის არ ჩანს ვიზორს რო ვიწევ. ეხა ნახე, 6000 წავალ. აი, იმხელა პანჩურს გიტყავს, შეიძლება გადმოგაგდოს მოტოციკლეტმა და თან გიგვიანებს ნახევარი წამი გადართვას. მოკლედ ამის გვიკშივტერი არაფერში არ წერია რა, უნდა მოხსნა გადააგდო და აყენო ან ავთერმარკეტი, ან თუ ვინმეს ეჯიბრები მაგალითად პირდაპირ ცეპლენით გადაურთო, ჯობია ვიდრე შივტერით, იმიტომ რომ იმხელა დანაკარგს გაძლევს. აი მოვედი ბოქსთან უკვე რა. აი ეგ არის, ვისაც გაინტერესებს ვრმ მოტოსერვის გიორგასია, საჯაიასე, შეგიძლიათ ნებისმიერ სერვისზე მიმართოთ. რაც ეხერხება, ყველაფერი არ ეხერხება, მაგრამ სწავლობს რა ნელა. ეგ არის ოთხი კაცი შევიკრიბეთ, მანამდე ჩავედი, ცეპის საპოხიც ვიყიდე, მივასხით მოტოციკლეტებს და წავალთ უკვე ვაიმე ჩემი რუსთავის მიმართულებით. სად მივდივართ თუ ვიცოდე? ცოტა გვიან წამოვედი მე ჩამორჩი და აქ არიან ბიჭობა. ოთხი კავაზაკი, სამი 636 და ერთი 400. იყავი ბრო. იყავი. ამას უნდა დავეჯახო ერთი. ბიჭო, მაგას გაგიკეთე. ცუდი გზაა, ბიჭო, ცუდი. რა გასვეჭკაობს, ბიჭო, აი ამ გზაზე რა გასვეჭკინებს, ნორმალური თუ ხარ. არ არის და ჰა. ვიდეოში რო განვიხილავდი ND ფილტრის დანიშნულებას ექშენ კამერებზე. ეხლა გაჩვენებთ რა დანიშნულება აქვს აი ამ კამერებში ND ფილტრს. ფანები მყავს მე მაყურებლებში. აი ჩემი ფანები. მეც არ გემამხნევები. These 4-5 inches, I'm sending a blitz. Live on the toilet, I stay on my shit. You say we ops, but you stay on my dick. My shooter a rapper, I send him a hit. პარალელურად ვეცდები, თან ვიდეოს გადავიღო ამით და თან გავაყოლო. 1.125-თან მაქვს shutter speed-ი დაყენებული და ძალიან ძნელია ესე გაქცეული მოტოციკლეტის დაჭერა, მაგრამ თუ დაიჭირე. Shit. You say we ops, but you stay on my dick. My shooter a rapper, I send him a hit. They be on Twitter like when he gon' miss. Say I fell off, but I fell in this bitch. Fuck your white flag, I ain't telling them shit. I play it cool and hand Brody the blick. Book out your stew just to show you I'm rich. Now you can't drop no new music or shit. How you jump right? უფრო დიდი აუდიტორია და უფრო მეტი მაყურებელი ეკუთვნის ამ სპორტს რა, მაგრამ რავი, არა მყავს და იმედია ნელ-ნელა პოპულარიზაცია მოიმატებს გინ დრაგის და გინ წრიული რბოლის რა. მოდით უყურეთ ხოლმე ხალხო. ახლოდან სულ სხვა ეფექტი აქვს, სულ სხვა სანახაობა. დასრულდა მეგობრებო. მოტოდრაგის პირველი ეტაპი. შენ არ გებაზები ვიდეოზე. დასრულდა მოტოდრაგის პირველი ეტაპი მეგობრებო. საინტერესო სანახაობა იყო. იმედია, რაც უფრო მეტჯერ ჩატარდება, მეტი პოპულარიზაცია ექნება. აი დღე იყო არა? გასწორა. მოდი აქ გელოდებით ბიჭო. მოიცოცხლა შეგჭამთ. დააჭირეს ამათმა. დააჭირეს დავაი. აუ მაგარი ფოტოები გამოვიდა ძმა. იმენა ამათ რო გავაკეთებ ეხა. ისეთი ფოტოებია. ისეთი ფოტოებია. ეგეთია. დავაჭიროთ? მოდი. მეორე. მოდი, მოდი, პატარა. გავწორდეთ? შენ ვინ დაგპატიჟა ძმა? წამა. მოვიდე ძმა. Hello, hello, hello. კაცს მივესალმე ძმაო. ხელი გაუშვი საჭეს და. აი ჭკვიანი ბიჭი ხარ, მანდ რო არ გაასწარი. ეს მეოთხე. ვა, მეექვსე კარგად დადის. ხოჩა. ისინი შორს არიან, გიო, წამო, წამო. წამო ჩავგორდეთ. ვაიმე! ბლია! ვაიმე! დამავიწყდა აქ ესენი როა. всё, გამწვანდა, წავედით. კაი სანახაობა იყო. კაი სანახაობა. ნიაუ! შენ დავინახე რაც ქენი, რაც ჩაიდინე. ტორმოზები მიწრიპინებს, ისე გაცხელდა. ტორმოზებს გაძვრა სიკა. ტორმოზებსაც ძრავსაც და მთლიანად მოტოციკლეტ ჩემ. გიყურებდი ძმა. შენ მაგრა იარე. შენ რა გჭირდა? რა მჭირდა, სცეპლენია არა აქვს, გადავედი. სცეპლენია არა გაქვს, ზღვაზე რათ უნდა სცეპლენე რომ მოდიო? აღარ უნდა გააჩინო. ხო, მაგრამ ბიჭო, ჩერეზ იმით რა სცეპლენის გარეშე არ უყრი? ძგავ, ძგავ. მე რა გინდა ის? სცეპლენია არა იხუთ. აი არ ვიყავი მე. ეს რა მაგარი რაღაცა არის ბიჭო. 700-ია? 700-ია, ხელა ეს არის და მონსტრი. ნუ რა საბურავი აქვს. კაი დღე შედგა. მადლობა სანახაობისთვის ბიჭებს. მადლობა ყველას. დაგემშვიდობებით აბა მომავალ ეპიზოდამდე. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო.